ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად წარმოგიდგენთ ანა მელაშვილ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ქონების რეგისტრაციის დეპარტამენტის მიწის სისტემური რეგისტრაციის სამსახურის უფროს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მიწის სისტემური რეგისტრაციის შესახებ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მსმენელებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოდი სანამ დავიწყებთ უშუალოდ პროცესზე საუბარს, ძალიან მოკლედ რომ განუმარტოთ ჩვენ მსმენელებს თუ რას გულისხმობს კონკრეტულად მიწის სისტემური რეგისტრაცია. დიახ, მიწის სისტემური რეგისტრაცია 2022 წლის 1 იანვარს დაიწყო და 2024 წლისთვის დასრულდება. მიწის სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში აიზომება და დარეგისტრირდება საქართველოს 59 მუნიციპალიტეტში არსებული მიწის ნაკვეთები. 59 მუნიციპალიტეტის შესახებ ინფორმაცია დამტკიცებულია საქართველოს იუსტიციის მინისტრის ბრძანებით, სადაც უნდა განხორციელდეს მიწის სამზომელო სამუშაოები და განხორციელდეს უფლებების რეგისტრაცია. მიწის რეფორმის დასრულების შემდეგ შეიქმნება სრულყოფილი უფლებრივი და საკადასტრო მონაცემები. მოხდება იდენტიფიცირება, ვისი საკუთრება კონკრეტული მიწის ნაკვეთი, ეს არის კერძო საკუთრება, სახელმწიფო საკუთრება თუ მუნიციპალური საკუთრება. ამჟამად მიწის სისტემური რეგისტრაცია შეიძლება ითქვას, რომ წარმატებით მიმდინარეობს. ჩვენ 5 მუნიციპალიტეტში აზომვითი სამუშაოები უკვე დავასრულეთ, ესენია აბაშა, კასპი, ლაგოდეხი, სენაკი და სამტრედიის მუნიციპალიტეტები. აღნიშნული მუნიციპალიტეტებში ასევე დასრულებულია სარეგისტრაციო პროცესი, მიწის ნაკვეთზე უფლებები რეგისტრირებულია და მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმის ფარგლებში ჩვენ შევქმნით 660 სამუშაო ადგილი, ანუ დავასაქმეთ 660 ამგეგმავი. მათ შეიძინეს ახალი პროფესია, ვინაიდან საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ გადაამზადა აღნიშნული პირები. გაიარეს 3-თვიანი ინტენსიური სასწავლო კურსი, მიიღეს შესაბამისი სერტიფიკატები და სისტემური რეგისტრაცია ხორციელდება სერტიფიცირებული ამგეგმავების მიერ. ანუ არის იქ მნიშვნელოვანი კომპონენტები, რომლებიც აუცილებლად უნდა გაითვალოს ძინავ. დიახ, მიწის სისტემური რეგისტრაცია, როგორც მოგეხსენება, საკმაოდ დიდი მიწის სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში უნდა განხორციელდეს უკვე არსებული პრობლემების მოგვარებაც. გულისხმობი დავებს, გადაფარვებს, რომლებიც აქამდე არსებობდა ამ პროცესში და დღეს მიწის სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში ეს ნაწილიც მოგვარებადია. აი, გარდა იმისა, რომ დავები მოგვარდება, ხო, გარკვეული რაღაცა საკამათო საკითხები, ვთქვათ, ამ საკითხების გადაჭრა მოხდება საკანონმდებლო, ვთქვათ, რეგულაციის გზით. გარდა იმისა, კიდევ სხვა რა უპირატესობებზე არის საუბარი? დიახ, ყველაზე მთავარი, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის სისტემური რეგისტრაცია სრულად უფასოდ მიმდინარეობს. საქართველოს ყველა მოქალაქეს შეუძლია ისარგებლოს მიწის სისტემური რეგისტრაციით. აზომვითი სამუშაოები აბსოლუტურად უფასოდ ხორციელდება. დოკუმენტაციის მოძიება, რაც მანამდე ძალიან ბევრ ბიუროკრატიულ ბარიერებთან იყო დაკავშირებული და ასევე ფინანსურ სახსრებთან იყო დაკავშირებული, დღეს სააგენტოს მიერ ასევე უფასოდ ხორციელდება. გარდა ამისა, ერთი სარკმლის პრინციპით საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო თავად ახორციელებს როგორც დოკუმენტით მოქალაქისთვის გადაცემული მიწის ნაკვეთის რეგისტრაციას, ასევე ისეთი მიწის ნაკვეთის რეგისტრაციას, რომელზეც მოქალაქეებს უფლების დამდგენი დოკუმენტები არ გააჩნიათ, თუმცა ფლობენ უწყვეტად მიწის განკარგვებიდან, ვთქვათ, დღემდე. ასეთ შემთხვევაში მოქალაქეებს შეუძლიათ ჩვენს ამგეგმავებს ადგილზე მიუთითონ თავიანთ ფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთის საზღვრები და წარმოადგინონ იმ სარეგისტრაციო ბლოკში, სადაც ამ მიწის ნაკვეთის აზომვა ხდება. ეს საკმარისი პირობა არის თუ საჭირო არის, ვთქვათ, დამოწმება, თვითმხილველები რაღაცა, ვიცი რომ ცოტა ის ხაი ამ მასეთი მარტივიც არ არის რომ რაღაცნაირად მიხვიდე და თქვა რომ ეს ჩემი ტერიტორია არის, ამის მტკიცებულებაც მნიშვნელოვანია. ბუნებრივია ამ საკითხს ჭირდება დადასტურება, ვინაიდან დაცულ იყოს ყველა ადამიანის საკუთრების უფლება ამ კონკრეტულ სარეგისტრაციო ბლოკში. შესაბამისად, თუ მე ვფლობ მიწის ნაკვეთს, აუცილებელია ეს მფლობელობა დამიდასტურონ იმ პირებმა, ვინც ჩემს სარეგისტრაციო ბლოკში ასევე ფლობენ მიწის ნაკვეთებს. ესენი არიან იმავე ბლოკში მდებარე
ორი მომიჯნავე მიწისნაკვეთის მესაკუთრე ან სამი არა მომიჯნავე მიწისნაკვეთის მესაკუთრე, რომლებიც აცხადებენ, რომ უწყვეტად ფლობ ამ მიწისნაკვეთს. ეს საფუძველი უკვე საკმარისია საკანონმდებლო დონეზე საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოსთვის იმისთვის, რომ მოხდეს საკუთრების უფლების რეგისტრაცია. მოდი დაიმებარ მოქალაქე და მინდა რომ გავიარო მივიღო ეს სერვისი, ხო? სერვისი არის, რომელსაც სახელმწიფო სრულად უფასოდ სთავაზობს საკუთარ მოქალაქეებს. როგორ უნდა მოიქცე? პირველ რიგში მიწის სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში სიკეთებით ამ უკეთრავად კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მენეჯერებს, რომ ჩვენ საუბრობთ მიწის სისტემური რეგისტრაციის შესახებ, რომელიც 2022 წლის იანვარში დაიწყო და ხუთ მუნიციპალიტეტში უკვე მიმდინარეობს და სამბეჭდავი რიცხვები არის, ხო? რამდენი ადამიანი ჩართო ამ პროცესში? რა უნდა იცოდეს მოქალაქემ, როგორ უნდა მოიქცეს? ყველაზე მთავარი სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში, რასაც საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტო ახორციელებს, არის გეგმა გრაფიკი განსაზღვრულ გეოგრაფიულ არეალებში მოქალაქების წინასწარი ინფორმირება. ჩვენ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში სამზომლო სამუშაოების დაწყებამდე ვახდენთ სამობილიზაციო სამუშაოებს, საინფორმაციო კამპანიას ვახორციელებთ და თითოეულ მოქალაქეს ეცნობება სამზომლო სამუშაოების დაწყების დრო. მოქალაქების მხრიდან აუცილებელია ამ პროცესში ჩართულობა იმისთვის, რომ გახსენებათ, მე რა მიწისნაკვეთს ფლობ კონკრეტულ ტერიტორიაზე მხოლოდ მე ვიცი ან ჩემი ოჯახის წევრებმა იციან ეს ყველაფერი, ამიტომ აუცილებელია, რომ მათ მხოლოდ და მხოლოდ მიგვითითონ საზღვრები, დანარჩენი თვალსაზრისით ჩვენი ამ გეგმავები განახორციელებენ სრულად ახალი უზუსტესი ხელსაწყოებით ამ მიწისნაკვეთების აზომვას, 10 სანტიმეტრის ზომილებამდეა დაყვანილი ამ ხელსაწყოების სიზუსტე, განსხვავებით წარსული გამოცდილებისგან, სადაც 51-მეტრიანი ზომილება იყო მიწისნაკვეთების აზომვების პროცესში. შემდეგ უკვე ჩვენ ამ მონაცემებს გამოვაცხადებთ საჯაროდ, რაც გულისხმობს იმას, რომ თითოეულ მოქალაქეს არა მხოლოდ იმას, ვის ინაკვეთიც ავზომეთ, არამედ ამ ბლოკში სხვა პირებს მოქალაქეებს ან ნებისმიერ პირს შეუძლია გაეცნოს ამ ინფორმაციას, მათ შორის ჩვენს ეროვნულ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე ნაპრკოვჯი და წარმოადგინონ დასაბუთებული განცხადება, მოსაზრება, თუ არ ეთანხმებიან ამ მონაცემებს ან თუ ეთანხმებიან, რა თქმა უნდა, უფლებები დაინტერესებს. რამდენად აქტიური არის მოქალაქეების ინტერესი და აქვე კითხავთ ვადებთან დაკავშირებით, ანუ პროცესი არის ასეთი, კონკრეტული მოქალაქე მიდის საჯარო რეესტრში, ხო, იუსტიციის სახლში, ში აქვს განცხადება და რამდენ ხანში არის რეაგირება და ზოგადად ეს პროცესი საშუალოდ რა პერიოდის განმავლობაში გრძელდება? მე მესმის, რომ ეს მოთხოვნასაც არის, ხო, დამოკიდებული და თითოეული, ვთქვათ, ქალაქის ან ცენტრის რაოდენობაზე, რა რაოდენობას. რა თქმა უნდა, ჩვენი მუნიციპალიტეტებში მოქალაქეების რაოდენობა არის განსხვავებული, მიწისნაკვეთების ფართობიც, რა თქმა უნდა, განსხვავებულია და შესაბამისად ასაზომი მიწისნაკვეთების რაოდენობაც განსხვავებულია. თუმცა სისტემური რეგისტრაციის სიკეთე კიდევ ის არის, რომ მოქალაქეს თავად არ უწევს ჩვენთვის მომართვა, ჩვენ მივდივართ ადგილზე, დიახ, ჩვენ ვაცნობთ, ვთხოვთ, რომ გამოცხადნენ ადგილზე დათვალიერების დროს ჩვენ სამზომელებთან, უფრო მეტიც, ჩვენი ამ გეგმავები უზრუნველყოფენ ამ ჩვენივე სატრანსპორტო საშუალებებით მათ გადაადგილებას. მოგეხსენებათ, რომ თითოეული მიწისნაკვეთი შესაძლებელია ერთმანეთისგან დაშორებული იყოს და ცდილობენ, რომ მოქალაქეებს ეს კომფორტის შევუქმნათ, მივიყვანოთ ადგილზე და აგვიზო ავზომოთ მათ მფლობელობაში არსებული მიწისნაკვეთი. მნიშვნელოვანი, აი ახლა მივადგეთ მთავარ და მნიშვნელოვან საკითხს. ჩვენ საუბრობთ, ხო, რეფორმაზე და საუბრობთ, რომ ეს არის რეფორმის მნიშვნელოვანი ნაწილი. რატომ? დიახ. წლების განმავლობაში საქართველოში მიწის ბაზარი იყო მოუწესრიგებელი, შეიძლება ითქვას, სწორედ არაზუსტი საკადასტრო მონაცემების არსებობის ან დაურეგისტრირებელი მიწის ფართობის გამო. პირველი შემთხვევა, როცა წლების მანძილზე იზომებოდა მიწისნაკვეთები არაზუსტი ხელსაწყოებით ადგილზე გაუსვლელად, ქმნიდა ძალიან ბევრ გადაფარვებს
ხორციელებს და დავებს მარტივად რომ თქვათ მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით. ამას გარდა არსებობდა მთელი რიგი მუნიციპალიტეტები, სადაც მიწის ნაკვეთების დიდი ნაწილი საერთოდ არ იყო რეგისტრირებული, არ არის იდენტიფიცირებული კერძო სახელმწიფო და მუნიციპალური საკუთრების უფლება, რაც ბუნებრივია ხელს უშლის ამ მიწის ნაკვეთების ეკონომიკური ბრუნვის საგნად ქცევას. შესაბამისად, როგორც კი მიწის სისტემური რეგისტრაცია დასრულდება და შეიქმნება სრული საკადასტრო მოცემულობა, უფლებრივი და საკადასტრო მონაცემები აისახება ერთიან კოორდინატთა სისტემაში, მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ამ მიწის ნაკვეთებზე განახორციელონ მათთვის სასურველი ზემოქმედებები, გახდეს ეკონომიკური ბრუნვის საგანი და შეიქმნას მატერიალური სიკეთეები ჩვენი მოქალაქეებისთვის. ჩვენ ეხლა საუბრობდით ძირითადად კერძო მესაკუთრეებზე, ხო? აი რა ხდება ამფრივ, თქვენ ახსენეთ სახელმწიფო და მუნიციპალური, ვთქვათ, მიწის ნაკვეთები, რომელიც მათკუთვნილებაშია, რა გამოცდილება არსებობს ამასთან მიმართებაში, არის თუ არა ეს საკითხი ის პრობლემური, თუ მოხდა, ვთქვათ, აი ამის რეგისტრაცია და აი საჯარო რეესტრის ბაზაში შეყვანა. მიწის სისტემური რეგისტრაციის ერთ-ერთი სიკეთე ესეც იქნება, როცა ჩვენ მოვახდეთ კერძო მესაკუთრეთა იდენტიფიცირებას, ბუნებრივია ჩვენ მოვახდეთ ასევე. დიახ, რა თქმა უნდა, რომ არ მოხდეს, ვთქვათ, მათი მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთის ან სხვა პირის, ან თუნდაც სახელმწიფო მფლობელობაში მოქცევა, ჩვენ ამ პროცესში ამ ნაწილს დავარეგულირებთ. შემდეგ უკვე, როდესაც რეფორმა დასრულდება, ჩვენ გვაქვს მექანიზმი კანონში ჩადებული, როცა რეფორმის დასრულების მერეც მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ მომართონ საჯარო რეესტრს და დაირეგისტრირონ მიწის ნაკვეთები, ვინაიდან საკადასტრო მონაცემები უკვე შექმნილი იქნება, დამაგრებული იქნება, აღწერილი იქნება ჩვენს კოორდინატთა სისტემაში და შემდეგ უკვე მოხდება ამ ქონების, ზოგადად უძრავი ქონების დაყოფა კერძო სახელმწიფო და მუნიციპალურ საკუთრებად. ანუ სახელმწიფოს ექნება შესაძლებლობა იცოდეს, რამდენი ჰექტარი მიწა არის კერძო საკუთრებაში, რამდენი ჰექტარი სახელმწიფო და მუნიციპალურ საკუთრებაში. ანუ ამ ყველაფერს უზრუნველყოფს მიწის რეფორმა. ანუ ეს ახლა მოხდება ერთიანი ბაზის შექმნა და კიდევ გკითხავთ, აი როცა ჩვენ საუბრობთ ხო ხუთ მუნიციპალიტეტზე, სადაც დაწყებული არის უკვე ეს პროცესი, ძირითადად აი როგორ ტიპის პრობლემები გვხვდება ან საკითხები, რომელიც იყო თქვათ ამ დრომდე გადაუჭრელი, ეს არის ძირითადად დასახლებული პუნქტები, თუ ეს არის ადგილები, თქვათ, სადაც არის გაშენებული ვენახი, ბაღი, ასე შემდეგ, ანუ სადაც ნაკვეთები არის და აი აქ უფრო რთული არის ხოლმე, როგორც წესი პატრონის არ ქონდათ ხოლმე ხო საბუთები დიდ მეტწილად, ხო? გვაქვს ესეთი გამოცდილება. სამწუხაროდ საქართველოს ჩვენ ქვეყანას ამ მიმართულებით არ აქვს კარგი გამოცდილება, ვინაიდან მიწის რეფორმა რთულ პერიოდში ჩატარდა. არ არის დარეგისტრირებული, არ არის დაქტორი მათ მფლობელობაში არის. თუმცა რეფორმის პერიოდში ეხა უკვე გულისხმობ განკერძოების საქართველოში განხორციელებულ მიწის განკერძოების რეფორმას, ეს არის 1992-99 წლები. მოგეხსენებათ ეს ჩვენი ქვეყნისთვის რა პერიოდი იყო და ამ პერიოდში ძალიან ბევრ მოქალაქეზე საერთოდ ვერ გაიცა უფლებისდამდგენი დოკუმენტი, ან დაიკარგა არქივები, დაიკარგა, განადგურდა და მოქალაქეები ფაქტობრივად წლების მანძილზე ფლობდნენ ამ მიწის ნაკვეთებს და ვერ ირეგისტრირებდნენ, იმიტომ რომ არ გააჩნდათ შესაბამისი უფლებისდამდგენი დოკუმენტი. 2022 წელს განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილებებით ეს პრობლემაც მოგვარდა, ვინაიდან ეხლა უკვე საჯარო რეესტრში შესაძლებელი როგორც დოკუმენტიანი მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია, ასევე თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია, ანუ იმ მიწის ნაკვეთის, რომელზეც დოკუმენტები არ გაცემულა მთელი რიგი პრობლემების გამო, ქვეყანაში არსებული პრობლემების გამო. ანუ საინფორმაციო კამპანიის დროს თქვენ ამაზეც აკეთებთ აქცენტს, რომ პირიქით მათი უფლებები კი არ ზარალდება, პირიქით მათ ინტერესებს იცავს სახელმწიფო, უმტკიცებს მათ კანონიერად აი ამ მიწის ნაკვეთებს. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ მოქალაქეებს მიმოწოდოთ ინფორმაცია ამ საშიში საზოგადოებაში, აი ახლა რასაც ჩვენ საუბრობთ, აი როდესაც მიდიან თქვენი თანამშრომლები, თქვა და სთავაზობენ აი ამ პროცესში ჩართვას. მოქალაქეები ძალიან აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესში, მათგან მოდის მაქსიმალური მხარდაჭერა და სურვილი, რომ დაირეგისტრირონ ეს მიწის ნაკვეთები, თუმცა თქვენ იცით მიგრაციის პრობლემა, გვაქვს ესეთი მუნიციპალიტეტები, სადაც ძალიან დიდი მოსახლეობის დიდი ნაწილი ადგილზე არ იმყოფება, ასე
ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ემიგრაციაში იმყოფებიან, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვიპოვეთ გამოსავალი პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებების განვითარების გზით. კერძოდ, საჯარო რეგისტრის ეროვნულ სააგენტოს საიტზე არსებობს სპეციალური პორტალი, სადაც ემიგრანტს შეუძლია დააფიქსიროს მიწისნაკვეთის აზომის მოთხოვნა და ჩვენი ამზომელები შემდეგ უკვე ადგილზე მოახდენენ ამ მიწისნაკვეთის აზომას. ამასთანავე, მათ შეუძლიათ ამ პროცესში ჩართულობა თავიანთი ოჯახის წევრების, წარმომადგენლების საშუალების, მიმდობილობის საფუძველზე, რა თქმა უნდა, და გარდა ამისა, ჩვენ ძალიან აქტიურად გვეხმარებიან მუნიციპალიტეტის რწმუნებულები, რომლებსაც, რა თქმა უნდა, მეტი ინფორმაცია აქვთ ადგილზე არსებული მიწისნაკვეთის მფლობელების შესახებ და ამ ინფორმაციასაც ჩვენ ვიყენებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად დავფაროთ სრულად თითოეული მუნიციპალიტეტი და მოახდინოთ ამ მიწის ნაკვეთების აზომვა. ანუ სანამუშაო დაიწყებოდა ეს პროცესი, თქვენ დიდი სამუშაო ჩაატარეთ იმისათვის, რომ დაახლოებით ის სურათი გცოდნოდა თუ რა მასშტაბებთან გვაქვს საქმე. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ კარგი გამოცდილება გვაქვს მიწის სისტემური რეგისტრაციის კუთხით, ვინაიდან 2016 წელს ჩვენ 12 საპილოტე არეალში განვახორციელეთ მიწის სისტემური რეგისტრაცია. ამ პროცესმა მოგცა საკმაოდ კარგი გამოცდილება და ჩვენ დავაიდენტიფიცირეთ ის პრობლემები, რაც შესაძლოა სამომავლოდ შეგვქმნოდა. გარდა ამისა, ამ 12 არეალზე გამოიკვეთ ამ მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტის მთელი ქვეყნის მასშტაბით განხორციელების საჭიროებაც და ამ ასევე პროგრამული უზრუნველყოფის გაუმჯობესების საჭიროებაც მთელი ამ პერიოდის მანძილზე იუსტიციის სამინისტრომ, საჯარო რეგისტრის ეროვნულმა სააგენტომ იმუშავა ამ მიმართულებით და ჩვენ რეფორმა დავიწყეთ მომზადებულებმა, შევიძინეთ 160 მაღალი გამოლობის ავტომობილი, მაღალი სიზუსტის გეოდეზიური ხელსაწყოები, კიდევ ერთხელ აღნიშნა რომ მივიღეთ სრულიად ახალი თანამშრომლები, ესენი არიან ჩვენი ამგეგმავები, რომელიც ფაქტობრივად ბაზარზე არ არსებობდნენ, ეს ამ რაოდენობის ამ პროფესიის ადამიანი არ არსებობდა შრომის ბაზარზე, ჩვენ შევქმენით ეს საჯარო რეგისტრის ეროვნულ სააგენტოში და დღესდღეობით საშუალო განათლების მქონე პირებს მიეცათ შესაძლებლობა, რომ ჰქონდეთ სრულიად ახალი პროფესია. Да, რა უნდა გაითვალისწინონ იმ მოქალაქეებმა, რომლებმაც უკვე გაიარეს ეს რეგისტრაცია? მიწის სისტემური რეგისტრაცია, რომლებიც რეგისტრაციის ფარგლებში აზომილი მიწისნაკვეთები ცხადდება საჯაროდ ერთი თვის განმავლობაში, რაც გულისხმობს იმას, რომ მოქალაქეებს აქვთ შესაძლებლობა ამ გაეცნონ ამ მიწისნაკვეთის მონაცემებს, ჩაერთონ ამ პროცესში. გარდა ამისა, ჩვენი თანამშრომლები ადგილზე მუნიციპალიტეტში აცნობენ უკვე აზომილ მონაცემებს, უკვე დამუშავებულ შექმნილ ინფორმაციას ჩვენს მოქალაქეებს, უმარტავენ თითოეულ ბლოკში რამდენი მიწისნაკვეთი აიზომა, ვის მფლობელობაში აიზომა და მათ აქვთ შესაძლებლობა ამ რეფორმის შუაგულში იყვნენ, ასე რომ ვთქვათ. თქვით ხო, რომ ეს არის საჯარო ინფორმაცია და თქვენს ვებგვერდზე შეუძლიათ შევიდნენ და ნახონ იმ შემთხვევაში, თუ თქვათ არ ეთანხმებიან. ხო, აი რა პროცედურა არის ამის შემდეგ და რამდენად არის მზაობა, რომ მოხდეს გადახედვა კიდევ ერთხელ, არ ვიცი, თავიდან აზომა თუ ასე შემდეგ, ნუ რა პროცედურაა? დიახ, მადლობა შეკითხვისთვის, ვინაიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან ხშირად არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, რომ მაგალითად მოქალაქე ვერ ესწრებოდა ადგილზე დათვალიერების პროცესს და მაგალითად მიწისნაკვეთი აიზომა მის მეზობლის მითითებით და რაღაც მცირედი უზუსტობა მოხდა მიწის საკატასტრო მონაცემთან დაკავშირებით. ასეთ შემთხვევაში საჯარო რეგისტრის ეროვნული სააგენტო განმეორებით გადის და განმეორებით ზომავს მიწისნაკვეთს მოქალაქის ჩართულობით. ანუ თუ მოქალაქისგან იქნება დასაბუთებული მომართვა ჩვენს მიმართ მონაცემების გადამოწმების მოთხოვნით, რა თქმა უნდა, საჯარო რეგისტრის ეროვნული სააგენტო რეაგირებს ასეთ მოთხოვნებს. და როდის უნდა მოხდეს დასრულება, შემდეგი ეტაპი რა არის? აი როდის გეგმავთ, როგორ არის გაწერილი ეს ფაქტები? ამჟამად სამზომულო სამუშაოები მიმდინარეობს ბოლნისის, მანისის, ხაშურის, ახმეტის, ხობის, მესტიის და ხულოს მუნიციპალიტეტებში. მიწის რეგისტრაციის რეფორმა უნდა დასრულდეს 2004 წლის
ბოლოსთვის და 2024 წლის ბოლოსთვის უკაცრავად და ამ მიმართულებით საჯარო რეგისტრის ეროვნული სააგენტოს იუსტიციის სამინისტროს სრულად მობილიზებულია და ჩვენ აქტიურად მიმდინარეობს ყველა მუნიციპალიტეტში სამუშაოები, აქვე უნდა დავამატო რომ ჩვენ დიდი ჯგუფებით მუშაობთ ამ მუნიციპალიტეტებში და საქართველოს დარჩენილ მუნიციპალიტეტებში ჩვენ ყავს მცირე ჯგუფები, ვინაიდან არის ისეთი შემთხვევები, როცა მოქალაქემა ვერ შეძლეს ინტენსიური სამუშაოების პროცესში ჩართულობა და შემდეგ მოგმართავენ აზომების მოთხოვნით. ჩვენ ასეთ მოთხოვნებსაც ვაკმაყოფილებთ. შესაბამისად ჩვენ ვთხოვთ ჩვენს მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ ამ პროცესში და ერთხელ სამუდამოდ დასრულდეს საქართველოში მიწების რეგისტრაციის პროცესი. და რეგიონებიც ამ მიხრივი ხო არჩეულია ეს რა თქვენ აღნიშნეთ, ჩამოთვალეთ, ანუ აქ იდგა ნომერ პირველი ამოცანა და საჭიროება. დიახ, რეგიონები შერჩეულია მისი მრავალფეროვნების დაფარულობის, კადასტრული მოწესრიგების თვალსაზრისით და შემდეგ უკვე თავჯდომარის ბრძანებით დამტკიცებულია შესაბამისი გეგმა გრაფიკი, რომლის საფუძველზეც ჩვენ ვაწარმოებთ საინფორმაციო კამპანიას, აზომვით სამუშაოებს, რეგისტრაციის პროცესს და ვასრულებთ თითოეულ მუნიციპალიტეტს. თუ შეგვიძლია მიუთითოთ, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა საჩვეულად გაეცნონ დეტალური ინფორმაციას აი ამ პროცესთან დაკავშირებით. დიახ, თითოეულ მუნიციპალიტეტში შესრულებული სამუშაოების შესახებ ინფორმაცია, რა თქმა უნდა, საჯარო ცხადდება საჯარო რეგისტრის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე, ეს არის nabr.gov.gi და slr.nabr.gov.gi. ამასთანავე მათ შეუძლიათ ინფორმაციას გაეცნონ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში, იუსტიციის სახლებში და საჯარო რეგისტრის ეროვნულ სააგენტოს ფილიალებში. ძალიან დიდი მადლობა მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაციის მოწოდებისათვის. ანა მელაშვილი, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ქონების რეგისტრაციის დეპარტამენტის მიწის სისტემური რეგისტრაციის სამსახურის უფროსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა.